Fondi Kartu da Assoziatsia Autokontrollis Palatas 2011 წლის 1 ნოემბრიდან 1 ივნისამდე პერიოდის ფინანსურ ანგარიშებს არ უდრენენ. Ფონდში აცხადებენ, რომ კანონის შესაბამისად მოქმედებენ და დასამალი არაფერი აქვთ. Ასოციაციის მუშაობა კი ისედაც საჯაროა. Fondi Kartu da Assoziatsia Auto ფინანსური საქმიანობის შესახებ ანგარიშს ყოველწლიურად აქვეყნებს კონტროლის პალატამ. Kartusa da Auto ანგარიშების წარდგენა გუშინ მოსთხოვა. Მაკონტროლებლის განცხადებაში ნათქვამია, რომ Fondi Kartu საარჩევნო მიზნების მქონე პირს ბიძინა ივანიშვილს ეკუთვნის. Ასოციაცია Ato შემთხვევაში კი დინდება მისი ფინანსური კავშირი შპს ბურჯთან და შპს ელიტა ბურჯთან, რომლებიც ასევე ფიცინა ივანიშვილის კუთვნილი კომპანიებია, რომელთა მეშვეობით განხორციელებული პოლიტიკური დაფინანსების კანონსაწინააღმდეგო ფარტი გამოავლინა ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა და ახლა საქმეს სასამართლო განიხილავს.